მოგესალმებით, ჩემო კარგებო, ჩემო მონატრებულებო, ყველას გილოცავთ აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს, ვისაც ჩემი შორტი და წინა ვიდეო არ გინახავთ. ყოველივე საუკეთესოს გისურვებთ, ქრისტე აღსდგა ჭეშმარიტად. ჩემო კარგებო, პატარა პაუზა ავიღე და დაგიბრუნდით. დღეს დილიდან მაქვს ესეთი დღე, რაღაცების შეძენა მოტანის. ხო და გადავწყვიტე რომ თქვენთვისაც გამეზიარებინა. დაამირეკეს დილიდან ეს შაბათს შევიძინეთ გორგიაში, მე და ტასიკო ვიყავით. მე მომეწონა ეს საბავშვო ბაღივით ფერები, სიმართლე თუ გინდათ. ინტერიერში ჯდება არ ჯდება, სულ არ მაინტერესებს, გულს მიხარლისებს და ამ ეტაპზე ძალიან საჭიროა ორივე ჩემთვის. არც კი გამიწმენდია, ახალი შემოტანილია. დაამირეკეს დილით რა ეს სადღაცა 11-ისკენ დაამირეკეს, ისაა რა ქვია, სახლში თუ იქნებითო რომ მოგიტანათო, გორის გორგიაში შევიძინეთ. ორივე ერთად ღირდა დაახლოებით 120 ლარი, ერთი ღირდა 50, მოკლედ რაღაც 53 თუ რაღაცა 64 თუ რა ვიცი მე რაღაცას. აღარ მახსოვს, მოკლედ ფურცელი კი მაქვს. ასევე ტასიკომ ფეხზე დასადგამი სარკე მოინდომა, სანამ შუშის მექნებაო ეს ფინეთური მაინც მქონდესო, სულ სარკეოთ ვარ და კარგი, დაწყნარდი. ხო და ასევე შევიძინეთ აბაზანის სარკე. თაროები გაჩვენეთ, სარკეებს ახლა გავხსნი და გაჩვენებთ. რო დამირეკეს, ხო მოიტანეს ერთია, მაგრამ რა ძნელია, არა მოიტანეს იმითი სამარშრუტოთი და აბა სად არის ადამიანი, ვინც უნდა გადმოიღოსო, მე ვთხარი, არ არის ადამიანი, ვინც უნდა გადმოიღოს, გადმოდგმაში მაინც მომეხმარეთ, სადარბაზოსთან დამიდგით მეთქი და მომეხმარა, ეს ბძღოლი იყო, მარტო მეტი არავინ არ იყო. ბძღოლი იყო, ხო და ჩემ მეუღლის სახლში არ არის, სამსახურში. სამეზობლოს მე არავის არ ვიცნობ, აი რა ვიყო, ხო და ესა. მომეხმარა თვითონ გადმოღებაში. წავიდა უკვე თანხა უკვე მოტანის თანხა წინასწარ გადახდილი, მგონი 45 ლარი იყო კილომეტრების მიხედვით რომ დათვალეს, გორი აგარა. ხო და რო წავიდა მე ამოვედი სახლში, დავრეკე ჩემ ყოფილ მეზობელთან, იქ დედას სახლის გვერდზე ცხოვრობს, რომელიც მეხმარება ხოლმე ამ სიმძიმეების ამოტანაში და გადმოირბინა და ამომიტანა ჯერ ერთი ცალი, მერე მეორე ცალი. არ არის მძიმე. ეხლა ჩემთვის კი მძიმეა, მაგრამ ესეთი ნავარჯიშები ყოჩაღი მშრომელი კაცისთვის თითო ცალის ამოტანა სავსებით შესაძლებელი აღმოჩნდა. ამაშიც თანხა დავუმატე, რაღა თქმა უნდა. ახლა ეს ოხერი ბუბუ რატომღაც მიიღებს მე აქ და გავტყიპავ. აი სცენარის მოაწყვიტა და იმას აქნა, რა ქვია, დაარბეინებს ახლა ამ ფოტოს აქ. და ვითამაშოთო მეუღლე. ხო და ეს ლარნაკიდან ამოუღია, აი ეს ყვავილი და ეს იმასავით ღანძილივით მოხარშა. დედიკომ მომართვა კესანები, უნდა გაჩვენოთ აღდგომას. დედაჩემი იყო, დედაჩემის მეგობარი თბილისელი და დედაჩემის მეგობრის შვილი, ჩემი მეგობარი. ხო და ძალიან ვიხალისეთ, ქალები ვიყავით მოკლედ მარტო. ბუბუ იყო მარტო, ბიჭი, ბუბუ. ხო და დედიკომ მომართვა. აი, ნახეთ რა სილამაზეა. აჰა, აი ეს. ესეც გორგიაში ვიყიდე ხალხო. არ მქონდა. ეს სახეობები არ მქონდა სუკულენტების. ხო და დავამატე. სცენარებს ისე გულგრილად ვერ ჩავვლიხო. დავამაგრებ ახლა სამფეხზე იმას, კამერას და სარკეებს გავხსნი. აი ეს არის ჩემო კარგებო, სენსორული სარკე, ერთდება დენში და ირთვება. მოდით ჩავიხედეთ, აიყიდე სარკეში. გამოდი სიხარულო? აი ასე.
ცოტა დაბურულია, მაგრამ გადაკრული აქვს პარკი. პარკია ასაცლელი. რო ჩამოვკიდეთ, აუცილებლად მოვაცლი. დაიცადე, ბიჭო. დაიცადე. აჰა. ეს ერთი სარკე. აჰა. მოდით ვნახოთ მეორე. ინსტრუქცია არ მოყვება. იმედია ტასიკო გაარკვევს. ეხლა უნდა მივხედოთ, თორე ჩემი ვაჟბატონი აგერ პენოპლასტს მიირთმევს. აი, ბუბუ, რას აკეთებ? ბუბუ. შემაიმუნო შენ. ой, მოკლედ მომგავე პენოპლასტები. გააჩვენეთ შემოკარგებო. ერთი აბაზანის სარკე სენსორული, აბაზანისას ეძახიან, თორე მე გეგმავ რომ ჩემთან ჩამოვკიდო ოთახში. მაკიაჟისთვის. ხო და მეორე სარკე, რომელიც ინსტრუქციის გარეშე მომიტანეს და ფეხი როგორ მივამაგრო, არ ვიცი, იქნებ ტასომ გაარკვიოს და იქნებ უბრალოდ არ მივამაგროთ ეს ფეხი და პროსტო ჩამოვკიდოთ. პროსტა, უბრალოდ ჩამოვკიდოთ. ნახეთ რა კარგი ამინდი გვაქვს. არაჩვეულებრივი, აი ფაქტიურად ზამყულში გადავაბიჯეთ, ძალიან ცხელა, ძალიან. თუმცა წვიმებს მიჩვენებს. აი იქ დაიყვავილეს უკვე ტყემლის ხეებმა. ესე იგი ბავშვები, აი ამ კორპუსში ბავშვები ვინც არიან და კიდე აქეთ-იქიდან მოსულები. არ ჩამოდიან აი ამ ტყემლიდან, ახლა სკოლაში არიან. აღდგომის დღეებში, წინა სააღდგომო და აღდგომის დღეს წარმოიდგინეთ ახლა რამდენი საჭმელ-სასმელი და რამდენი ტკბილეული ექნებოდათ ბავშვებს სახლში, ხო? რამდენი საცუცნავი. არა, აი ამ ტყემალზე ეკიდნენ და აი ამ უკურკო ტყემლით არ ვიცი მუცლები როგორ არ აიტკიეს რა, ისეთი ბედნიერები არიან ამ ტყემალზე, რომ გეგონება მშივრები არიან. რადგან კარგი ამინდია, გამოვიტანე ჩემი მცენარეები, კარგად გავფურჩქნე, აი შიგნით ხმელები რაც არის, სულ მოვაშორე და ჩავტოვე ქოთანშივე, რომ ნეშომპალად გადაიქცეს. ხლამაზია, ისე მიყვარს, მეტი რო არ შეიძლება. და აი ესეც მოვრწყე, ნელ-ნელა შეივსება ფოთლები, ეხლა ცოტა მომჭკნარია და ნელ-ნელა გამოცოცხლდებიან და ზამთრის შემდეგ გამოკეთდებიან. მე მგონი აღარ იქნება ეს ყინვა და თოვლი, რომ გავრისკე და გამოვიტანე. აი ამის ამოლესვებს მე თავად ვაპირებ აი ამოსალესია კარგად გემრიელად და მე მივხედავ. აივნის გაკეთება თლიანად რო გვინდოდა ბადით ამოყვანა რომ ცხოველები გაგვეშვა, გადაგვედო, იმიტომ რომ ჩემ ხელოსანს არსალია ერთი, ჩვენც რაღაცა ფინანსურად პატარა ის შეგხვდა, ცვლილება, დაბრკოლებას ვერ დავარქმევ, ცვლილება შემოსავალში, ხო და ჯერჯერობით გადაიდო. რაც არის. უბრალოდ ავდგები და ბადეს გავაკეთებთ ჩვენ თვითონ მოაჯირზე. ისე რომ ბუბუს გამოშვება იყოს შესაძლებელი. ბაცოსი ვერა, მაგრამ ბუბუს გამოშვება იყოს შესაძლებელი. განიერ რიკულებს შორის რომ არ გაძვრეს. ბადეს გავუკეთებ დაბლა. კაი გვარიანი სიცხეა. დღეს საკმაოდ ადრე გავირვიძე. ჩემი რეჟიმის ფონზე საკმაოდ ადრე გავირვიძე. იმიტომ რომ წუხელის ადრე დავიძინე. ხო და დღესაც ესევე ვაპირებ და უკვე ვაპირებ რომ აივანზე გავიდე, ცოტა გავირუჯო, D ვიტამინი მივიღო. ხო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ბევრი საქმე მაქვს დღეს სიმართლე რომ გითხრათ, ბლომაც არეცხი, დავრეცხე და გაშრა მოსაწესრიგებელია. კიდევ უნდა დავატრიალო, კიდევ უნდა გავრეცხო სახლის საქმეები, ხო იცით? არ ილევა.
სიხო მომეხმარები სახლის საქმეებში. როგორ უყარს მაკასის ბიჭი იცით თქვენ? დღეს გარეთ რო გავედი თაროებს დავხვდი. მარტო დავტოვე იტირა. მე არ ვიცი ხალხმა როგორ მიაჩვია ძაღლებს მარტო სახში ყოფნა. რატომ იღებ? მერე თაროები ამოიტანა, უცხო ბიძია იმას უყებდა. ხო? მერე მე კიდე გავედი, სარკემი ამოვიტანე. მერე მაგაზი იტირა, მაგრამ არა უშავს, ახლა სახში ვარ. თქვენ როგორ გიკითხოთ შემოკარგეთ? დედა რომ მადლობა მომას მეგობრებთან ერთად მომიტანე ჯონჯოლი 4 კილო. თავისთვისაც დაიტოვა დაახლოებით 1 მაგდენი, მეც მომიტანა 4 კილო და გავაკეთე ეს ჯონჯოლი შემოკარგებო. გადავიღე და უახლოეს მომავალში დავამონტაჟებ, მომავალში არა, აი დღეს ხვალ, უახლოეს დღეებში. დავამონტაჟებ და გიჩვენებთ როგორ ვაკეთებ მე. და მადლიერი დავრჩებით თუ თქვენც მომწერთ თქვენ როგორ აკეთებთ, იმიტომ რომ მე მახსოვს რომ მთელი ბავშვობა დედა აკეთებდა ასე, მაგრამ თუ უფრო უკეთესი ვარიანტი არსებობს, დიდი სიამოვნებით მივიღებ. აი ესეთი ამბები გქონდა დღეს, შემოკარგებო გვაქვს უფრო სწორად. 7 წყნარ რეჟიმში ვცხოვრობ. ერთი პერიოდი აი ფილმებზე რო გული ავიცრუე და უფრო გული ავიცრუე კი არა, გულს ვერ ვუდებდი. ახლა რაღაცა მომინდა ამ ფილმების ყურება და გამახსენდა რომ კინომცოდნე ვარ და სადაც შემხვდება ფილმი, ვაკეთებ სკრინშოტს, ვინახავ და მე ნელა ვუყურებ მათთვის. ვინც მოყვარულია და უყურებდა სერიალს А всех существах больших и малых მე ამ სერიალზე თქვენთან მილაპარაკია. არის სიახლე ის არის რომ გამოვიდა ახალი სეზონი. არაჩვეულებრივი სეზონია, უკარგესი და უსაყვარლესი და ყველაზე მთავარი ალუბალი იმაზე ტორტის წვეროზე არის ის რომ სეზონში ჩასმულია ერთი დამატებითი დოკუმენტური სერია თუ როგორ იღებდნენ ფილმს. ფილმის პერსონაჟების რეალურ პერსონაჟებზეა ეს გადაღებული ოჯახებისა, ცხოვრებელი ადგილები, პროფესიები, მათი მეგობრები გადაიღეს და გადაიღეს ასევე ავტორის რომელიც წიგნის მიხედვითაც არის სერიალი გადაღებული, ავტორის ოჯახი. მოკლედ ძალიან საინტერესო რამეა რა. ვისაც არ გიყურებიათ, ქართულად ნათარგმნი არ არის რომელ წელშია გადაავის. ყოველ შემთხვევაში ამ სეზონში, ამ წელს არის ბოლო სეზონი გადაღებული, გამოსული უფრო სწორად. რუსულად ქვია «А всех существах», ასევე სიახლე ის არის სექსი დიდ ქალაქშის არ ვიცი ახალი სერია, არ ვიცი ახალი სეზონია გამოსული. დიდად არ მომწონს სიმართლე რო გითხრათ, მაგრამ აი იმ ძველი მოგონებებით და სიყვარულით და მოწონებებით და ჩასაცმელებით და მსახიობებით მოხიბლული ვუყურებ ამ ახლებსაც რაც გამოდის და ასევე რაღაცა ვნახე კიდე ახალი გამოვიდა მეთქი და როცა გამახსენდება მაგასაც კეთებ. ყოველ შემთხვევაში ახლა დაგემშვიდობებით უკვე მზეც გადავიდა, საღამოსკენ მივდივართ. ხო და არ გსაღამოს და მშვიდობიან ღამეს გისურვებთ. შევხვდებით რა თქმა უნდა ამავე არხზე ხვალ. აბა, კარგად ზანდებოდეთ.